სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ჩვენ ძალიან ძლიერად უნდა ვიყოთ მოტივირებულნი იმით, რომ ჩვენი ცხოვრებით ქრისტე იდიდებოდეს. ეს თავის მხრივ ეს განწყობა მოტივირებულია მადლიერებიდან გამომდინარე. მადლიერია ის ადამიანი, რომელმაც იცის თუ რა მოიმოქმედა მისთვის ღმერთმა. რისთვის შექმნა, რა განუმზადა. და ეს ყველაფერი ამ ადამიანმა გამოცდილებით რომ იცის და არა მხოლოდ წიგნის ფურცლებიდან. როგორც გითხარით, ასე დროს ადამიანი მოტივირებულია, რომ აქვს სურვილი, რომ ქრისტე იდიდებოდეს მისი ცხოვრებით. ეს იქნება სიტყვა, ეს იქნება ცხოვრების წესი, ეს იქნება აზროვნება, ეს იქნება გულის მდგომარეობა. მაგრამ ამას ხელს უშლის ჩვენი მდგომარეობა, ჩვენი დაცემული ბუნება, რომელსაც სურს საკუთარი ნებით, საკუთარი არჩევანით, არასწორი არჩევანით უფრო სწორედ, საკუთარი სიმართლისეული არჩევანით, საკუთარი ნებით იცხოვროს. და ფაქტობრივად ადამიანი სულ მუდამ წინააღმდეგობაში არის ღვთისნებასთან. იმისათვის რომ ჩვენ ამ მდგომარეობას რაღაცნაირად რაიმე მოუხერხოთ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით თუ პატარა უცდია ადამიანს უფლისადმი ერთგულება იცის რა მოუხელთებელია საკუთარი ბუნება, საკუთარი ხორცით და საკუთარი სულით, როგორ არ გვემორჩილება, როგორ ინიღბება ჩვენი ნება სიკეთით. სამყაროში მხოლოდ ერთი ნება არსებობს, რომელსაც შეუძლია სიცოცხლეში დაგვამკვიდროს, ეს არის ღმერთის ნება. იმიტომ რომ სხვა სიცოცხლე თუ არა ღმერთი არ არსებობს და არც სხვა მარადისობა და არც სხვა სიყვარული არსებობს და არც სხვა სიკეთე არ არსებობს. მხოლოდ ღმერთია. დანარჩენი ყველაფერი ან მკვდარია, უბრალოდ ლამაზია, მაგრამ მკვდარია, სამყარო, მათ შორის ბიოლოგიური სამყაროც მკვდარია. ხოლო ის რაც ცოცხალია, იმდენად არის ცოცხალი, რამდენადაც ღმერთს გავს. ესე შექმნა ღმერთმა თავის ხატადამ მსგავსა. ამიტომ მისი ბედნიერებაც მხოლოდ მაშინ არის შესაძლებელი, თუ ღმერთის მსგავსი სიცოცხლით ექნება ყოფიერება. ეხლა ადამიანს მაიმუნის მსგავსი ყოფიერება ნამდვილად ვერ გააბედნიერებს წესით. თუ მთლად ჰედონისტი არ არის, თუ მთლად ლუარსაბთათქარიზე არ არის, ვერ გააბედნიერებს. ადამიანს გაცილებით სხვა რამ უნდა, ხო? და ის სხვა რამ ერთადერთია ღმერთი. ამიტომ სამყაროში ერთადერთი ნება არსებობს, ღვთისნება, რომლის შემთხვევაში, სადაც არის სიკეთე და ბედნიერება და ყოველგვარი თუ რამე წარმოგვიდგენია სიკეთე. სხვა ნება არის უკეთური და ეს უკეთური ნება ცხოველებში ეს არ არსებობს. ქვაში და მთვარეში ეს არ არსებობს. რა გვჩება? ადამიანი და ანგელოზი. ადამიანებში არის ღვთისნება დომინირებს, ესე იგი ისინი მიდიან აი ნამდვილ ერთადერთი სიცოცხლისკენ. სხვა სიცოცხლე არ არსებობს, ეს არის ობიექტური მოცემულობა. ობიექტური სინამდვილეა ეს. რატომ არის შეიცვალა ჭეშმარიტება გაგანთავისუფლებ? რა არის მარადიული სიცოცხლე იცნობდე ღმერთს? რომ სხვა არ არსებობს. საოცარია ადამიანის სიამაყე და ამპარტავანი გონება, როდესაც ის ბევრ ამას უარყოფს, მათ შორის ღმერთს და ღვთისგანგებულებას. მიდი და უარყავი ეხლა, რომ ცა არის ლურჯი და დედამიწა არის მრგვალი და გრავიტაცია არსებობს და საერთოდ ადამიანს ერთი თავი რო აქვს, ორი ხელი და ორი ფეხი რო და ყველაფერი უარყავი. არის მოცემულობა, რომლის უარყოფა არ ძალგიც ადამიანს. არ ძალგიც, ეს არის ობიექტური სინამდვილე. ხო და როცა ადამიანი ამ ყველაფერს ხვდება, მერე ხვდება იმასაც, რომ თუ ღვთის ნება არა, მაშინ არსებობს სხვა ნება და ეს სხვა ნება, რომელიც ჩემში და ანგელოზში შეიძლება იყოს და თუ არ დაემთხვა იმის ნებას, არის უკეთური ნება, უკეთური ნება. ნება სიცოცხლესთან კავშირშია და რადგან ის ნება არა, ესე იგი არც ის სიცოცხლე და არც ის სიცოცხლე და მაშინ გამოდის, რომ სიცოცხლე აღარ არსებობს და რა არის ყოფიერება, გონიერი და თავისუფალი არსების ყოფიერება, პიროვნული არსების ყოფიერება სიცოცხლის გარეშე, ეს არის ჯოჯოხეთი. იმისათვის, რომ ჩვენ საკუთარ თავთან სწორად ვიბრძოლოთ, იმისათვის, რომ ჩვენ ვისწავლოთ ღვთისნების გამოცნობა, რა უნდა ღმერთს. იმისათვის, რომ ჩვენ ვისწავლოთ ჩვენი გულის სიტყვების გამოცნობას, რამდენად ღვთისნებასთან თანხვედრაშია. ამისათვის გვეხმარება რა თქმა უნდა, ეკლესია, იმიტომ რომ ეკლესიაში ხდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ეკლესია არის საღვთო სამეფო, ეკლესიაში მყოფი წმინდანები, რომლებმაც თავიანთი ცხოვრებით დაადასტურეს
რომ შესაძლებელია ადამიანმა ღვთისნებით იცხოვროს და თავისი გამოცდილება თავის თხზულებებში, ცხოვრების წესში, თხზულებებში დაგვიტოვეს. ერთ-ერთი ასეთი უდიდესი წმინდანი არის ისააკ კასური, რომლის სიტყვებსაც ჩვენ კითხულობთ უკვე მე რამდენი მარხვა. საკმაოდ ბევრია და ალბათ ოდესღაც დავასრულებთ მასაც. როგორც იოანეს სინელი წავიკითხეთ და ძალისხმევთ გავმარტავთ. დღეს 21 სიტყვიდან წაგიკითხავთ ამონარიდებს. ესეთი კითხვა სვავს ისააკ კასური. რა ზღუდეებით უნდა იქნას დაცული ადამიანის გული, რომ ბოროტებისკენ არ ისწრაფოს. ჩვენი შინაგანი სამყარო მოწყვლადია დემონური ენერგიით. თან ის მაცდური ენერგია, ის ძალადობით მოდის, მაგრამ მაცდურად ძალადობს და გონია რომ მე რა გადაწყვეტილებასაც ვიღებ რა გულის რახვაც მაგ გულის სიტყვა მგონია რომ სიკეთეა ამ დროს ჭეშმარიტებაა და ამ დროს ის შეიძლება იყოს დემონური გესმით და აი რა უნდა გავაკეთოთ რა ზღუდე არსებობს რომ ბოროტებისაკენ არ ისწრაფოს ჩემმა გულმა პასუხი მუდმივად მისდევდეს არა კი არ მისდევდეს მუდმივად მისდევდეს აი ეს მუდმივობა იმიტომ არსებობს, მუდამ არსებობს. მოუკლებლობა მუდმივად იმიტომ არსებობს, რომ ჩვენ თვითონ დინამიკაში ვართ. ადამიანი არასოდეს ჩერდება. რომ გძინავს მაშინაც არ ჩერდები. სულ დინამიკაში ხარ. და ეს დინამიკა მას ნიშნავს, ყოველი მოძრაობა უკავშირდება თავისუფლებას. შენს პიროვნულ არჩევანს. შენს ნებას. ეშმაკი ყველა წამის ყოფაში ჩასაფრებულია. სულ მუდამ ის არასოდეს იღლება. ამიტომ არის მუდმივად მისდევდეს რას? ყოვლად სიბრძნეს. ყოვლად სიბრძნე ეს არის ღმერთის ერთ-ერთი თვისება. ზე ღმერთს პირდაპირ სახელდებულის კი არის ღვთის სიბრძნე. და მისდევდეს ყოვლად სიბრძნეს, როგორ უნდა მისდევდე? ანუ ღმერთს უნდა მისდევდე ყოვლად სიბრძნეს, როგორ? მისი ნების აღსრულებელი უნდა იყო. მისი ნების აღსრულებელი რო იყო, უნდა იცოდე რა უნდა. რა უნდა, გესმით? ყოველწამიერად. ეს უნდა გავითავისოთ, აი ადამიანი არასოდეს არ მოქმედებს ისე რომ მის მოქმედებას წინ არ უსწრებდეს გულისმიერი ზრახვა. რაღაც ნაბიჯი უნდა გადავდგა, რაღაც საქმე უნდა დავიწყო, რაღაც ადამიანს უნდა მივმართო, პროცესი განვაახლო, გესმით? რაღაც სიტყვა უნდა აღმოვთქვა. სულ მოქმედებს ადამიანი. ყოველთვის მოქმედებას გადაწყვეტილების მიღებას, სიტყვის თქმას, ურთიერთობის დაწყებას, გეგმის დასახვას, ყველაფერს წინ უსწრებს გულის სიტყვა. და აი ეს უნდა ვისწავლოთ. ეს გულის სიტყვა, რომელიც მოვიდა, რამდენად არის თანხვედრაში ყოვლად სიბრძნესთან, ანუ ღმერთთან, ანუ ღვთისნებასთან. ამიტომ ამბობს, მუდმივად მისდევდეს ყოვლად სიბრძნეს და აღვსებული უნდა იყოს აღვსებული. კი არ ატარებდეს თავის თავში. შეიძლება ითქვა, რომ ატარებდეს თავის თავში. არა, აღვსებული უნდა იყოს სიცოცხლის მოძღვრებით. რა არის სიცოცხლის მოძღვრება? და ვინ არის სიცოცხლე? მე ვარ სიცოცხლე, ქრისტე ამბობს. სიცოცხლის მოძღვრება ეს ქრისტეს მოძღვრებით. აღვსებული. როგორ უნდა ვიყო მე აღვსებული სიცოცხლის მოძღვრებით, ანუ ქრისტეს მოძღვრებით? ხო, რა უნდა გავაკეთო ამისათვის? ამისათვის საჭიროა მუდმივად გქონდეს კავშირი წმინდა წერილთან, წმინდა მამებთან, ლოცვასთან, გულისხმობ არა ტექსტის კითხვას, არამედ ლოცვას, ღმერთთან კომუნიკაციას და რა თქმა უნდა ევქარისტიულ ცხოვრების წესთან და რა თქმა უნდა მოყვასთან ურთიერთობაში ყოველთვის უნდა ვცდილობდე ჩემი ცხოვრების წესით მოყვასთან ურთიერთობაში ქრისტე იდიდებოდეს. იდიდებოდეს ქრისტე. აი ეს რას ნიშნავს? როგორც ქრისტე იქცეოდა, ისე უნდა ვიქცეოდეთ. როგორც იტყოდა, როგორც შეხედავდა, როგორც გადადგავდა ნაბიჯს, როგორც გაუღიმებდა. ხო, რა თქმა უნდა, სადა ვართ ჩვენ? სადა ვართ და სად არის ქრისტე? მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ჩვენი გასაკეთებელია, იმიტომ რომ იოანე მოციქულმა ხაზგასმით გვითხრა. როდესაც ჩვენ გარდავიცვლებით, ცხონებულნი თუ ვიქნებით, აი თუ ცხონდი მე, აღმოვაჩენ, რომ გარდავიცვლები, რომ ისეთივე ვარ, როგორიც ის არის. და თუ ისეთივე არ ვარ, როგორიც ის არის, მაშინ ადამიანი ვერ ცხონდება. გესმით რა მხელა სამუშაო გვაქვს ჩასატარებელი.
ხალხო, ეს არის სახარება, ეს არის ქრისტიანობა. თუ ასე სიღრმისეულად არ შეხედავთ შენ ცხოვრებას და პასუხისგებლობით არ დაიტვირთები, მაშინ თამაშობ, იმიტომ რომ სახარება სხვა რამის საშუალებას არ გაძლევს. არც ეკლესიის ისტორია, არც წმინდა მამები არ იძლევა სხვა საშუალებას. მხოლოდ ეს არის ქრისტიანობა. სხვა ქრისტიანობა არ არსებობს. ამიტომაც გვეუბნება, აღვსებული უნდა იყოს სიცოცხლის მოძღვრები და აი ამ ყოვლად სიბრძნისა და სიცოცხლის მოძღვრების საშუალებით შეაკავებს მოზღვავებულ უწესო აზრებს. ნახეთ როგორ ამბობს, შეაკავებს უწესო აზრებს კი არაო, მოზღვავებულ უწესო აზრებს. ანუ ეს ის რას ნიშნავს, აი ეს ზვირთებად მოდის, ტალღებად მოდის, ეს უწესო აზრები, ანუ დემონური გულის სიტყვები, აზრები ზვირთებად შემოდის ჩვენში. კიდევ ერთი კითხვა. სად უდევს ზღვარი ყოვლად სიბრძნეობის მიმდევრის სწრაფვას და რითი განსრულდება მისი სწავლა? ხო, ადამიანს შეიძლება გაუჩნდეს აზრი, რომ როდემდე ვაკეთო ესე და როდემდე უნდა ვისწავლო? თქვენ მოწაფენი ჩემნი ხართ. ხო, ქრისტე გვეუბნება, ჩვენ უნდა ვისწავლოთ. პასუხი ასეთია. ანუ ზღვარი სად არისო რა? როდემდე? თუ ადამიანმა ეს კითხვა იმიტომ დასვა, რომ დაიღალა, მაშინ საქმე ცუდად არის, ხო? აი რაღაც ესეთია, იმიტომ რომ სულიერი ცხოვრება მარტო 8 წელი კი არის, მაგრამ 8 წელთან სიხარულიც ხომ არის, ღმერთი ხო გაძლევს სიხარულს, აბა წლების განმავლობაში რა გვაძლებინებს, რა და სიხარული. ღმერთთან ყოფნის სიხარული გვაძლებინებს. და პასუხი ასეთია, ჭეშმარიტად შეუძლებელია სისრულის ამ გზაზე ბოლომდე მიღწევა. ანუ არა აქვს დასასრული თქვენ სწავლასო, ისააკასური გვეუბნება. რას ამბობ? ახალგაზრდა ხარ, 20 წლის ხარ, 25-ის ხარ, ესე მთელი ცხოვრება ღმერთმა 100 წელი გაცოცხლოს, უნდა იცხოვრო და უნდა ისწავლო. და ეს სწავლა არის ვიწრო და ეკლიან გზაზე სიარული, მაგრამ დიდი სიხარული და ბედნიერებაც. ეხლა მე ჩემნარი ბებერი ცოტა ხანი ისწავლის, და ასეა. ანუ ჩვენ სანამ ხორჩი ვართ, უნდა ვსწავლობდეთ. და ესე ამბობს, შეუძლებელია სისრულის ამ გზაზე ბოლომდე მიღწევა, რამე თუ საბოლოო სრულყოფილებამდე საბოლოო რა არის საბოლოო სრულყოფილება? ვინმე შეუძლია თქვას? და ესე ამბობს, საბოლოო სრულყოფილებამდე წმინდანებიც ვერ მივიდნენ. რომელ სრულყოფილებამდე? აი იოანე მოციქული რო ამბობს, რომ გარდავიცვლებით, თუ ვცხონდით, დავინახავთ, რომ ისეთივე ვართ, როგორიც ის არის, გესმით? აბა მაშინ რა გამოდის, თუ წმინდანებიც ვერ მივიდნენ იქამდე და აქ არის საიდუმლოება ჩვენი გამოხსნისა. რასაც შენ ვერ ასრულებ, ვერ შეავსებ, იმას ღმერთი შეგივსებს. ოღონ იმ პირობით, თუ შენ უკან არასოდეს დაგიხევია, თუ შენ ბოლომდე ცდილობდი გებრძოლა, გესმით? ბოლომდე ცდილობდი ერთგული ყოფილიყავი ქრისტესი. და თუ დაეცემოდი, ისევ წამოდგებოდი, ბრძოლას არ წყვეტდი. გულმხურვალე იყავი. უბრალოდ ადამიანი ხარ და შენი რესურსი არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ქრისტეს მიემსგავსო. და ღმერთი არც გაძლევდა ბოლომდე გაქანების საშუალებას, რომ თავდაბლობა შეგენარჩუნებინა. ყველა ვერ გახდება გრიგო ხანძთელი. მესმის, მაგრამ რო წარსდგები, თუ ბოლომდე იომე და არ გაჩერდი, დაინახავ, რომ ისეთივე ხარ, როგორიც ქრისტია, იმიტომ რომ ღმერთმა შენ მიერ ვერ გაკეთებული, იმიტომ კი არა რომ ქრისტესთან ყოფნის სურვილი არ ქონდა, არამედ იმიტომ რომ უძლური იყავი და აი ამ უძლურებას შეავსებს. თორე ესე წმინდანებიც ვერ მივიდნენ აქამდე. ყოვლად სიბრძნეობის გზას სასრული არ აქვს. რა საინტერესოა წარმოიდგინეთ. ჩვენ ყოველდღიურად შემოქმედებითი 8 წლის რეჟიმში ვართ. ქრისტიანის ცხოვრება უაღრესად საინტერესოა. აი თუ დააკვირდებით საკუთარ თავს და თუ თქვენ ყოველწამიერად ღვთისძიების რეჟიმში ხართ, აღმოაჩენთ, რომ ერთი დილა მეორე დილას არ გავს, ერთი საღამო მეორე საღამოს არ გავს, დილა საღამო ერთმანეთს არ გავს. ყოველი ღამე საინტერესოა, ღამეც საინტერესოა, გათენება საინტერესოა, დაღამება საინტერესოა, ჭამის წინ ყოფნა საინტერესოა, ჭამის შემდგომი ყოფნა საინტერესოა, ყოველი სახარების ხელში აღება მთელი სამყაროა, განახლებული სამყაროა, ყოველი წირვაზე დგომა საერთოდ სხვა რამეა. ანუ ერთი წამი არ გავს მეორე წამს. იმიტომ რომ შემოქმედებითი 8 წელი გაქვს და შემოქმედებითად ეძებ ღმერთს და ამოუწურავია ღმერთი და ყოველი წამი არის განსხვავებული, საინტერესო და დინამიური და სიხარულის მომნიჭებელი, გესმით?
და ძალიან საინტერესოა ქრისტიანის ცხოვრება და ყოვლად სიბრძნეობის გზა სასრული არ აქვს. იგი უფრო და უფრო ზემოთ აღიწევა, სანამ თავის მიმდევარს ღმერთთან ერთობაში არ მიიყვანს. მისი მახასიათებელიც ისაა, რომ იგი უსაზღვრო და მიუწვდომელია, რადგან ყოვლად სიბრძნე თავად ღმერთი არას თავიდანვე გითხარით. იცით რა მახსენდება ხოლმე? აი ადამიანი არის და რაღაც პრობლემა აქვს რა. სულად ფეხზე ვერ დგას. ხა მე როგორც ვალდებულება მაქვს, ხო, მოძღვრის ვალდებულება მაქვს და იცი ვეუბნები, აი ესე უნდა ვიცი მეუბნება. არ დამემთავრებია. მე გავაგზელებ ხომ. ხო და აი ესე, იმიტომ დარიგებას ვაძლევ, რომ წუმპიდან ამოვიდეს უკაცრავად. კიდე ვიცი უცებ მეუბნება. იცით რამდენჯერ ყოფილა ესეთი შემთხვევა? აი ეს ვიცი არის დემონური ვიცი, გესმის? რა ვიცი? ვინ რა იცის? არავინ არაფერი არ ვიცით, გესმით? მიუწვდომელია ყოვლად სიბრძნე ღვთისა. ღვთისნების გამოცნობა არ ხდება ეს ერთჯერადად, ის სიცოცხლის ბოლომდე ჩვენთვის ის მუდამ საიდუმლოებრივ რჩება საბოლოო ჯამში, საბოლოოდ ხო ღვთისნებაში წვდომა მაინც არ ხდება. ის ყოველთვის გამოცნობია და ყოველთვის ჩვენი ნაბიჯი გარკვეულწილად რისკს შეიცავს, იმიტომ რომ შეიძლება გეშლებოდეს და ამ დროს ადამიანმა სიტყვა ვიცი საერთოდ არ უნდა თქვა, მე თუ მკითხავ. რა ვიცით? არაფერიც არ ვიცით. არაფერი არ ვიცით. კითხვა: რომელია ყოვლად სიბრძნესთან მისასვლელი პირველი გზა და რაში მდგომარეობს მისი დასაწყისი? იმაში პასუხსემს წმინდა ისააკასური, რომ ღმრთის ყოვლად სიბრძნეობისკენ მთელი ძალით მივისწრაფოდეთ. ანუ რა უნდა ვქნე ხა ადამიანმა მოისმინა ეს ყველაფერი და კითხვა დასვა ხა ფიქრობს. ყოვლად სიბრძნეობა მთელი ცხოვრება უნდა ვისწრაფოდე და ესე იგი პირველი ნაბიჯი, პირველი გზა რაში რა უნდა გავაკეთო ახლა? კითხვა დასვა ადამიანმა და პასუხი არის როგორი, იცი რომ აი მიძინებულ ადამიანს სიწყალს რო დაასხავ. და თუ ეს თეორიული ინტერესია რომ გამოაფხიზლებ. ნახეთ როგორი პასუხია, გავიმეორებ. ღვთის ყოვლად სიბრძნეობისაკენ მთელი ძალით უნდა მივისწრაფოდეთ. ანუ მთელი რესურსი უნდა ჩართო. სანახევროდ ეგ საქმე არ გამოვა. და ამას სიცოცხლის ბოლომდე უნდა ვიქმოდეთ. აი ახალმოსულების გასაგონად ვამბობ. განსაკუთრებულად ახალმოსული გულანთებული რომ მოდის, ძალიან ლამაზია, ხო, გულანთებული ახალგაზრდა კაცი ქრისტიანი რო ხდება. იცოდეთ, ეგ საწვავი, რომელიც ჩაისხა თქვენში მადლის მიერი, 100 წელი გაცოცხლოთ ღმერთმა, 100 წელი უნდა გეყოთ. და არა თუ უნდა გეყოთ, უნდა მოემატოს და მოემატოს. ღმერთი რო დაინახავს, რომ გომხურვალეთ იწყებ ცხოვრებას და ეს არა მარტო მადლის მიერ საწვავი რო ჩაგისხა, არამედ შენი არჩევანიც გახდა, მე ამ საწვავს შემოგიმატებს და შემოგიმატებს. სამწუხაროდ ძალიან ბევრ ადამიანს ალბათ 50%-ზე მეტნი არიან ესეთი ადამიანები, რომ მოდიან ეს საწვავი რო უთავდებათ, თავიანთ მოშურნეობას არ ავლენენ და ღმერთი ახალ საწვავს აღარ აძლევს. და ასეთი ადამიანები იწყებენ ჩანჩალს სულიერ ცხოვრებაში, აი მიჩანჩალებენ უკაცრავად და ეს ჩანჩალიც რო ბეზდებათ და ყველაფერი ნაცრისფერ ტონში რო გადაეფარებათ ეს თვალსაწინო არაფერი რო აღარ აჩანს, მერე მიდიან ეკლესიიდან. ეს ღალატია უფლისა, მინდა გითხრათ. და ეს სიცოცხლის ბოლომდე უნდა გავიტანოთ და ღვთის სიყვარულის გამო აგრძელებს. თავის გაწირვასაც არ უნდა ვერიდებოდეთ. თავის გაწირვასაც არ უნდა ვერიდებოდეთ. აი ეგეთი პასუხი იყო. კითხვა: ვინ შეიძლება გონიერად წოდების ღირსი შეიქმნას? რა ვიცი, მომივიდა ეგეთი ამპარტამული აზრი. ეგებად გონიერი ვარ და ვინ შეიძლება გონიერად წოდების ღირსი შეიქმნას? პასუხი, ნახოთ რა პასუხია. ვინც მართლა გაიაზრა, ნახეთ, საინტერესო პასუხია ეს. წეგან ვარსკვლავებს წყვეტდით. ეხლა ცოტა დაბლა ჩამოგვიყვანს. ვინც მართლა გაიაზრა, რომ ამ ცხოვრებას საზღვარი აქვს, ანუ უნდა მოვკვდეთ, მიწაში ჩაგვდონ და გავიხრწნათ. ესეც ობიექტური სინამდვილეა.
ქრისტიანი, რომელიც ობიექტურ სინამდვილეს თვალს ვერ უსწორებს, ის ქრისტიანი არ არის. ქრისტიანი არის სუპერრეალისტი. არაფერ ობიექტურ სინამდვილეს არ ემალება. დიახ, ჩვენ უნდა მოვკვდეთ, საფლავში ჩავიდოთ და გავიხსნათ. და ეს არის ძალიან სწორი, ეს არის ღვთის კურთხევა. მიწახთა და მიწათ მიიქეცი. ეს კურთხევაც ღირსეულად უნდა შევასრულოთ. შიშის გარეშე ღირსებით და ღვთისაკენ სწრაფვით გავიაზროთ, რომ ის რაც ღმერთმა განაწესა, ის საშიში არ არის. საშიშია მხოლოდ ღვთისნების საწინააღმდეგო ცულა. ამ ცხოვრებას აქვს საზღვარი. მას საკუთარი ცოდვებისათვისაც, ანუ გაიაზრა ადამიანმა, რომ ამ ცხოვრებას ვინ არის, ესე იგი გონიერი. და ვინ არის გონიერად წოდების ღირსი. ვინც იაზრებს, რომ თა როგორ ამბობს, იცი, ვინც მართლა გაიაზრა. და სიტყვის მასალად ყველა მისის, მოვკვდებით ახლა ყველა მისის, ხო? ვინც მართლა გაიაზრა, რომ ამ ცხოვრებას საზღვარი აქვს, ასეთი ადამიანს საკუთარი ცოდვებისათვის ძალუც საზღვრის დადგენა. იმიტომ რომ ვისაც თავის გარდაცვალება ახსოვს, მისი ყოფიერება მოტივირებულია მარადისობისაკენ სწრაფვით. ანუ ღმერთისაკენ სწრაფვით და შესაბამისად ასეთ ადამიანს ცოდვა არ უყვარს. ვისაც გარდაცვალება ახსოვს, გარდაცვალება რას ნიშნავს? რამე რომ მიყვარს, მიწიერი იმასთან ვერ წავიღებ. ვერაფერს ვერ წავიღებ. ვერც საკუთარ სხეულს რომ მიწაში ვტოვებ, სხეულთან კავშირშია მთელი ეს სამყარო. მიწიერი ვერაფერს ვერ წავიღებ. ასეთი ადამიანი მოტივირებულია, რა თქმა უნდა, უფრო მეტად რომ მარადისობაზე იფიქროს. შესაბამისად, ცოდვა არ უყვარს ასეთ ადამიანს, იმიტომ რომ იცის, რომ ცოდვა სულელურ მდგომარეობაში ამყოფებს. ცოდვა არის მარადისობას უწყდები და მიწიერს ეჯაჭვები. ძალა ეძლევა ეს ადამიანს ცოდვა საზღვარი დაუდოს. რამე თუ რომელი ცოდნა და განსჯა შეიძლება იყოს იმაზე მეტი, რომ ადამიანმა ამ ცხოვრებიდან განუხრწნელად გამოსვლა იმგვარად შეძლოს, რომ აღარ იყოს მასში არავითარი არაწმინდება და წამბილწველი ვნება. რა შეიძლება იმაზე ძვირფასი იყოს ცოდნის თვალსაზრისით, რომ ესე იგი ადამიანმა შეძლოს განწმენდა ცოდვისაგან. რომ ისე გავიდეს ამ ქვეყნიდან გასulis წინ, მასში არანაირი ბილწივნება აღარ იყოს. ეს არის ყველაზე დიდი ცოდნა და ყველაზე დიდი გონიერება. რაც მე ხელს მიშლის ჩემს მიზნის მიღწევაში, მარადეულ სიცოცხლეში, იმას რომ აღარ გავიჩერებ. ამას დიდი გონიერება რა შეიძლება იყოს. რამე თუ ადამიანი ბუნების ყველა საიდუმლოს ჩაწვდება და ცოდნას მრავლის შემეცნებითა და გამომგონებლობით გაიმდიდრებს, ანუ ამ ქვეყნიურ მეცნიერებაზეა საუბარი, მაგრამ სული ცოდვით წაბილწული და კეთილი იმედის, ნახეთ, სული ცოდვით წაბილწული, ერთი და მეორე, კეთილი იმედის მოწმობისაგან განძარცვული. კეთილი იმედი ვინ არის? ქრისტეა. ანუ ღმერთის მოწმობისაგან განძარცვული. ანუ შეიძლება მორწმუნე იყოს, მაგრამ ღვთის მოწმობა თავის თავში, თან ეს მოწმობა, კეთილი მოწმობა არ აქვს. მარადულ სიცოცხლეს ვერ გზნობს. ესე იგი, რა გამოდის, რომ ადამიანი თუ ცოდვის მხარეზეა, ცოდვითაც წაბილწულია, პირუტყს გავს და ეშმაკს გავს თავისი ეგოიზმით და პლუს მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ღმერთის წმენა ქონდეს, ღვთის ყოფიერების ღმერთის მასში მყოფიერების, საკუთარ თავში ღმერთის ყოფიერების დასტური, ანუ მოწმობა არ აქვს. განძარცვულია და იმედიც არ აქვს შესაბამისად. ამიტომ აი დალასლასებს სულიერ ცხოვრებაში, მიჩანჩალებს, წეღარ ვთქვი, სულს ღაფავს, ყველაფერი ეზარება, ყველაფერი ეს სიკვდილება სულიერი თუ რამე არის. ლოცვა, მარხვა, წირვაზე დგომა, წმინდა წერილის კითხვა, წმინდა აღარ შეუულია მეტი. გესმით? იმიტომ რომ არ აქვს ის მოწმობა. ეს მოწმობა რას ნიშნავს ჩვენში? ცეცხლი. ცეცხლს ნიშნავს ის მოწმობა. ის ცეცხლის სახით გიმოწმებს. ცეცხლი, საოცრ და სიტყვოება. მაშინ ვინ შეიძლება ასეთ ადამიანზე საუბარი, ადამიანზე უფრო უგუნური იყოს, ანუ ადამიანზე უფრო სულელი იყოს, რამე თუ მისმა ამ სოფლიურმა დაუოკებელმა სწრაფვამ მიწიერი იმედის ამარა დატოვა მხოლოდ. მიწიერი იმედის ამარა დატოვა მხოლოდ. ასეთ მდგომარეობაში მყოფი ყველა ადამიანი საცოდავია. ხოლო თუ ქრისტიანი ასეთ მდგომარეობაშია და ასეთ მდგომარეობაში რომ ხარ, შენი ილუსტრაცია ხდება იმ წამსვე, როგორც კი განსასწრელი მოდი, საშინელ დღეში რო ვარდები და ღვთის იმედი რო დაკარგული გაქვს და შიში გიპყრობს განსასწრელი ჟამს და უიმედობა, ეს ნიშნავს, რომ ამ მდგომარეობაში ხარ. და
ასე დროს ესე იგი ღმერთი განსასწრებს იმიტომ უშვებს რომ მიხვდე რომ ოი ამ მდგომარეობაში ყოფილ ხარ გამოფხიზლდი საკუთარ თავს შემოუძახე და შენი რწმენა გააცოცხლე. ხედავთ აი როგორი საინტერესოა სულ რაღაც აი რავი რამდენიმე მუხლი წავიკითხეთ პატარა რამდენიმე აბზაცი წავიკითხეთ წმინდა მამის თხუზულებიდან და რამდენი რამეა შიგნით გესმით და წმინდა მამათა თხუზულებები არის იმდენი რომ ჩვენი ერთი სიცოცხლე კი არა 10 ჯერ რომ დავიბადოთ და 20 ჯერ არ ეყოფა ხედავთ რამხელა მემკვიდრეობა არსებობს წმინდა მამების დანატოვარი ეკლესიაში ამიტომ შეიყვარეს წმინდა მამების კითხვა და ეს წმინდა მამების ტექსტებისადმი სიყვარული ძალიან დაგეხმარებათ რომ გახდეთ ისეთები როგორიც უნდა ვიყოთ ქრისტიანები რისი ღირსიცაა უფალი როგორც პავლე მოციქული გვასწავლის ამი მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა ამინ